უკანონო აბორტებთან დაკავშირებით კანონი მკაცრდება აღნიშნული ცვლილებების სისხლის სამართლის კოდექსში შედის. კანონ პროექტის მიხედვით უკანონო აბორტი ისჯება საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომითი ვადით 120-დან 300 საათამდე ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 1-დან 2 წლამდე. ჯანდაცვის სამინისტროს მონაცემებით საქართველოში ყოველწლიურად 40,000-მდე აბორტი ფიქსირდება. ექიმი გინეკოლოგი კასუხიშვილი ამბობს, რომ ბოლო პერიოდში აბორტების რაოდენობა მნიშვნელოვნად შემცირდა, რადგან დღესდღეობით ოჯახები დიდი ნაწილი თანამედროვე ჩასახვის საწინააღმდეგო და უსაფრთხო მეთოდებს მიმართავენ. კანონმდებლობით ჩვენთან აბორტი აკრძალული არ არის. 12 კვირამდე ჩვეულებრივად ეს ქალის არჩევანია. მიდის ძალიან სერიოზული ენდოკრინული დარღვევები, მერე ძალიან დიდი ტრავმა ადგება ქალის ორგანიზმს და მე ვთვლი, რომ უდიდესი ცოდვა. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ეს არის საშინლად დიდი ცოდვა. მიმართე ჩვენს კლინიკას სოფიამ კურნას, რადგან მივიღო კონტრაცეპტივები, რათა თავი დავიცვა და უგეგმა მიმართულებისგან და შემდეგ ამან არ გამოიწვიოს ისეთი წინააღმდეგობა, რასაც კრძალავს ეკლესია.